ახალი გზა ზუგდიდიდან მესტიამდე გერმანელი არქიტექტორის მიერ დაპროექტებული ხიდი მესტიაში, პოლიციის ახალი შენობა, სასტუმრო და იუსტიციის სახლი. მესტიის ცენტრში შეკრებილ მოსახლეობას საქართველოს პრეზიდენტმა მიმართა. მიხეილ სააკაშვილმა რეგიონის განვითარებასა და სვანეთის ტურისტულ პოტენციალზე ისაუბრა. ყურადღება გაამახვილა სვანური ტრადიციების აღდგენაზე. მისი თქმით, სვანეთში გაიხსნება ქორეოგრაფიული სკოლა, სადაც ნებისმიერი ახალგაზრდა შეძლებს სწავლას. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. მე ამოვედი საათ და 45 წუთში ამ ახალი გზით. ამოვედი ძალიან გზაც არის და გზაც. ეს არის ჩემთვის გზა არა მხოლოდ მესტიისკენ. და რა თქმა უნდა, თითოეული თქვენგანისთვის ეს არის გზა მომარაგების, გადაადგილების, სწავლისკენ, მაგრამ ყველას ჩვენთვის. დანარჩენი საქართველოს და თქვენთვისაც ეს არის ჩვენი გზა მომავლისკენ. და ეს გზა მომავლისკენ მოდის სწორედ აქ მესტიაში თქვენთან ყველაზე ლამაზ ადგილზე საქართველოში ნამდვილად. მე მინდა მოგილოცოთ ეს ყველას. მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ ეს არის, რასაც თქვენ უყურებთ, მრავალწლიანი ფიქრის და დაგეგმარების შედეგი. მე ამ გზაზე როცა მოვდიოდი, მინდოდა და გზაზე შუ იყვნენ მშენებლები აქეთ-იქით. მინდოდა თითოეულ მათგანთან გავჩერებულიყავი. მინდოდა თითოეულ მათგანისთვის ჩავამერთვა ხელი. მინდოდა თითოეულ მათგანისთვის ჩამეხედა თვალებში. მე ხო ვიცი, რომ 10 წუთის წინ აქ კიდე მიდიოდა შენებლობა. მე ხო ვიცი, რომ ეს ქვაფენილი დააგეს გუშინ ღამე, როცა იყო +2 ტემპერატურა, მხოლოდ სითბო. მაგრამ ჩვენ დრო არ აგვაქვს. და იმიტომ კი არ ვაკეთებთ, რომ ნაჩქარებად ვაკეთებთ, ან უხარისხოდ ვაკეთებთ ჩქარა, მაგრამ უნდა გავაკეთოთ ხარისხიარად. ამასობაში ქართველებმა გევისწავლეთ სოფლიოში ერთ-ერთ ყველა სწრაფად აშენება, იმიტომ რომ გვეჩქარება, იმიტომ რომ ქვეყანა დიდხანი გვენგრეოდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი, იმიტომ რომ ხალხია დასასაქმებელი ამ შენებლობაში და ამ ხალხმა სახში უნდა შემოიდაოს შემოსავალი და ლუკმაპური. იმისაც რომ მე ბავშვებს მიცენ განათლება, იმისაც რომ მოვარონ თავისი ოჯახის უფროს წევრებს და არ ქონდეთ გაჭიროება, პრობლემა მკურნალობის, გადაადგილების, არსებობის, სუნთქვის, უბრალოდ ცხოვრების, ხო? და ამიტომ ყველაფერი ეს არის გასაკეთებელი. სვანემე უნდა დაბრუნდნენ უკან, თავის მშობლიურ კერებს. უნდა აქ შექმნან თავის კეთილდღეობა. აქ უბრალოდ კი არ ირჩინონ თავი, გამდიდრდნენ და გაამდიდრონ და გაალამაზონ დანარჩენი საქართველოც. თუ გიდათ ნახოთ, სად არის ყველაზე მაგარი ევროპა საქართველოში, ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ადგილი არის სწორედ აქ სვანეთში. ამიტომ ვიღაცეები ანეკდოტებს ყვებიან სვანებზე. ვაი თუ ძალიან გაუკვირდეთ აქ ამოვიდეთ და დროზე ამოვიდნენ სანამ კიდე აქ ადგილია ფეხის დასადგმელი. იმიტომ რომ ეს არის მართლაც ყველაზე დიდი სურპრიზი დანარჩენი საქართველოსთვის. ყველაზე ლამაზი, ხარე, ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე სტუმართმოყვარე ადამიანებით დასახლებული და ყველაზე რა თქმა უნდა განსაკუთრებული ევროპელებით, რომელიც წარმოადგენს საქართველოს. როცა დღეს კამათი არის იმაზე, უნდა იყოს თუ არა საქართველოს ევროპაში, უნდა ვიყოთ თუ არა ევროპის კავშირის წევრი, უნდა ვიყოთ თუ არა უფრო მეტად დაცულები. ამაზე ყველაფერზე პასუხი საყვარისი აქ ადამიანი ამოიყვანო და დაანახო, რომ ეს არის უფრო მეტი ევროპა, ვიდრე დასავლეთ ევროპის უმეტესი ნაწილი, უფრო მეტი ევროპა, ვიდრე თითქმის ყველაფერი აღმოსავლეთ ევროპაში და ეს კითხვები დამთავრდება და მოიხსნება. ამიტომ 7 საუკუნე არ ყოფილა აქ აღშენებლობა ისეთი, როგორც დაიწყო ახლა. და ეს არის მხოლოდ დასაწყისი. აქ შენდება მთელი კომპლექსების სასტუმროების, კიდევ ერთხელ მე 9 მილიონი დამსვენებელი, ეს ნიშნავს, რომ რა ვინც უნდა გააკეთოს სასტუმრო, დღისით და ღამით. წელიწადის 4 დრო იქნება დაწვრთული. ისეთი განსაკუთრებული პროდუქტები მოდის, ისეთი განსაკუთრებული მეცხოველეობის პროდუქტებია სვანეთში. ისეთი განსაკუთრებულია ყველაფერი, რომ ეს არის მარტო ოქროს ფასი და განსაკუთრებულად გასავითარებელი და ასევე მისახედი. და ამ ყველაფერს მოაქვს დასაქმება, მოაქვს წესრიგი, მოაქვს უკეთესი ცხოვრება და საბოლოო ჯამში მოაქვს სიმდიდრე. მე ადრეც მithქვავს და ეხლაც ვიმეორებ. არა მხოლოდ სიღარიბემ უნდა დატოვოს ერთხელ და სამუდამოდ სვანეთი, ეს უნდა იყოს საქართველოს ყველაზე მდიდარი ხალხით დასახლებული რეგიონი და ეს ნამდვილად ასე იქნება, ნახავთ ყველანი თუ არა. და მე მინდა, მაგრამ სანამ ამ სიმდიდრეს გადავიდეთ, უნდა დავამთავროთ მუშერობა, დავამთავროთ სიღარიბე, დავამთავროთ გაჭიროება, დავამთავროთ ერთხელ და სამუდამოდ უიმედობა. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ერთ
გადარეულ გურულს, რამაზ ნიკოლაიშვილს, რომელსაც არც ღამე ძინავს, არც დღე და საერთოდ მაგრამ გურული იყო თორე სვანეთში როგორც კი მოხდები 1-3 დღე რო ისუნთქებ ამ ხაერს სვანურ ქულს არ იხურავ ეგრევე სვანი ხდები და ებაში ნამდვილად ყოლოდ კარგია ყველა შემჩნეული მაქვს უკვე ყველაზე ნამდვილად ასია ასე რომ მე უკვე 3 დღეზე მეტი მაქვს გატარებული და გამოიცანით ალბათ მე უკვე დიდი ხანია გასვანებული ვარ და თქვენსავით ვაზრონებ და უყურებ ცხოვრებას და ნამდვილად ძალიან მომწონს ამით ჩემი თავი სვანეთში ყოველთვის იყვნენ ნიჭიერი კარგი მშენებლები, მაგრამ პრაქტიკულად მრავალი წელი უკვე კარგი არაფერი აღარ შენდებოდა. სვანეთში ყოველთვის იყვნენ ძალიან სტუმართმოყვარე ხალხი, მაგრამ იყო წლები, როცა საერთოდ სტუმარი თითქმის აღარ ამოდიოდა. და ამიტომ ახლა რაც ხდება, ეს არის ჩვენ ბუნებრივ მდგომარეობაში დაბრუნება. ყველაფერი თქვენ გქონდათ. უბრალოდ დანარჩენ საქართველოს ეს არ ესმოდა და არ ეყურებოდა. ახლა საქართველო მოვიდა სვანეთის დასახმარებლად და სვანეთი შემდგომში იქნება როგორც იყო ისტორიულად საქართველოს თავარი ბურჯი, თავარი გამაძლიერებელი, თავარი სიმტკიცის მარაგი, იმიტომ რომ სულ ყველგან დამხრობელი იყო, სულ ყველგან ქნებოდა საქართველო და ქართველის ხსენება, სულ ყველგან იძირკვებოდა ყველაფერი ადგილობრივი, ქართული და ეროვნული. არც ერთი დღეს არ ამოძირკულა არასოდეს სვანეთში. დაწყებული უძველესი დროიდან, თამარ მეფის დროის ჩათვლით და ბოლოს როცა რუსებმა დაანგრიეს ქალდე, რომელიც ერთ-ერთი ბოლო მწვერვალი იყო, ბოლო ფორპოსტი იყო წინააღმდეგობის და გმირული შეტაკების, რომელიც აჩვენეს ქართველებმა ჩვენი ქვეყნის დამხრობელს. გაუმარჯოს ახალ სვანეთს, მომილოცავს დღევანდელი დღე, მადლობთ. ზუგდიდისა და მესტიის ახალი დამაკავშირებელი გზა სვანეთში 136 კილომეტრიანმა ცემენტ-ბეტონის გზამ ამ ორ ქალაქს შორის მგზავრობის დრო 8-დან 2 საათამდე შეამცირა. ახალ გზაზე დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ეკონომიკისა და რეგიონული განვითარების მინისტრებთან ერთად გაიარა. მაგისტრალზე 2 ახალი გვირაბიც აშენდა, გაკეთა რამდენიმე სახლი და გადასასვლელი, გზის საფარის უმეტეს ნაწილზე ბეტონი დაიგო. გზა გასული საუკუნის 30-იანი წლების შემდეგ აღარ შეკეთებულა, ამიტომ მშენებლებს სრულიად ახალი გზის აშენება მოუხდათ. ეს გამაგრებები რომელიც გააკეთეთ გვერდებზე ხარია საკმაროდ და ესე იგი ეს არის ჩვენ რამდენიმე ვარიანტი ქონდა შერჩეული ეს არის ყველაზე მყარი ვარიანტი თითქმის მანქანის შეჯახების შემთხვევაში გამორიცხავს მანქანის გადავარდნას პროექტი თავიდან ნამდვილად უფრო მაგარია ვიდრე ბეტონის გამაგრება ბევრად უფრო მაგარია და რაც თავია მუშაობს ხისტი არა როგორც ბეტონი და მთლიანობაში მთელ პერიმეტრზე რაც დაჭიმულია ეშნურები ამ მანქანას აკავებს ესე იგი სამი ვარიანტი ქონდა და ეს სამი ვარიანტიდან მთელ გზის პერიმეტრია და სულ დაცულია ყველგან ეს პროექტი ნიშნები ყველგან არის ხო? აბსოლუტურად ყველგან არის ნიშანი საგზაო და ღამეს თქვა ამრეკლიანი ბოцკინტებია რო ხედავთ ბატონ პრეზიდენტო და ეს გზა საბოლჯომში განათებულია აი ამის მეშვეობით ეს უპრობლემოდ ღამე ჩვეულებრივ სიჩქარეზე მოძრაობა შესაძლებელია ასე რომ აი ესე იგი ეს ყველა შესახვევში სავალი ყველგან სადაც და აი ესე და ზოავსაშიში მდგომარეობა ორ ადგილზე იყო ბატონ პრეზიდენტო სას შავღელე ქვია ეს ისტორიული მომენტია მთლიანად მომჭერეთ მან კლდე მთის ნაწილი ვაკის მომჭერეთ და შესაბამისად ახლა მივახლოვდებით იმ ნაწილს და უკვე საფრთხე შეიძლება ის კლდე საიდან მოდიოდა ზვავი მთლიანად მომჭერეთ იმიტომ რომ
წვიმის შემთხვევაში ესეთი ადგილი იყო დამრეცი, რომ ჩამოქრონა ყველა შემთხვევაში. ასე რომ მაქსიმალურად კომფორტული გზაა. პრინციპში ესე იგი ეს რთული რელიეფის გზა უკვე აღარ არის იმ გაგებით, რომ ზღვავები და რაღაც ქვები და ესე. აქ მიყვებოდა ერთხელ ჩაურის მესტიელი, რომ დიდი სამბით იყიდეს იქ ეს ოაზიკი იყიდეს, გამოიყვანეს ოაზიკი, რაც მაშინ ძალიან დიდი რაღაცა იყო და მოყავდათ რამე მოდიოდა ძალიან ისეთ და გზაზე მოდიოდნენ და წინ თურმე ისე ჭtildeმა გამოიალო ზემოდან და ჭყოლს უთქვია რომ ესო ზემოდან მოგორავს დათვიო და თოფიც ქონიათ და თოფიც გაუმზადებიათ და რომ ისვლა ზუსტად ის ჩამოგორდა და დათვი კი არ ქვა აღმოჩა პირდაპირ დაეცა კაპოტს და ახლა გამოყალილი უაზიკი გაუნადგურა ეს ისტორია შემორჩა 30 წლის წინანდელი ეს ყვებიან ამას უმორთ ასე რომ ეხა ყვები აღარ დაგორდება ხო? არა, მაქსიმალურად არა. და დათვები? დათვები შეიძლება. ბატონო მიხეილ, აბედნიერი ვარ, თქვენ ხელახლა მხედავთ, დიდი მადლობა. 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 გილდება თავისუფლებას, თავისუფლებას გილდება. Bravo, Asha. Aia. Watcha. Ai verasmit, ai verasmit. Ai verasmit. Aha, შენ ვერას. ჩვენს ლამაზ ვერას. დიდი მადლობა. ჩემი ბავშვებისაგან. აბა თქვენიცით. ლამაზი ყვავილებია რაღაც ფერები არის არაჩვეულებრივი, არ ვიცი. თბილისში ესეთ ყვავილებს ვერ იყიდი. მე მგონი ეს ხმავილები ამათ აქ ჩამოტანე ხოლანდი. ხოლანდი და ესე აქ არის ყველაფერი ისეთი ლამაზი ადგილს. ახალი გზით ჰოლანდიიდან ჩავიდა. ესე იგი ისეთი ლამაზი, აი მართლა აქ ცეთ მოცხარი არის ტყეში ძალიან მაგარი. არის ეს უამრავი სხვადასხვა ველები, არის უამრავი რაღაცა ის რისაც სპეციებს აკეთებენ სვანები თავის სამზარეულოსთვის. რატო არის ძალიან გემრიელი კიდე ამათ ხორცი ყველაფერი აი ისე კუბდარი ისა რა. აი სპეციებს უკეთებენ ამას ძალიან მაგარს. მარტო კუბდარის დამყავლების გამო ჩამოხშირად ახლა სვანეთში რა ლამაზია. ამ ყვავილებს და ჩემოვერა დამსახურება. ყოველ ჯერზე კი არ მოგცემენ. მარტო ლამაზი თვალების გულისთვის არ მოგცემენ. აქ სულ რაღაცა უნდა უკეთო. მე არ მაჩვენე. დიდი ხანი მოვიდა. კაი საქმე არის. კარგად, ასეთი კაი გზები გავგეკეთებ და ყველაფერი წინ მიდის საქართველოში, თქვენი მოსვლის მერე. თვალეთად მოგე. ხოჩა. დიდი მადლობა ბაბუშა. დიდი მადლობა მადლობა და თქვენი შემოგვიგებთ და ბარეკდება. ჩემს სასაქმროს გზას მოვესწარი, მადლობა ვერტი. ჩვენ მოვესწარეთ ყველა, როგორც მალადეს. დიდი მადლობას მოგახსენებდე. აი, უღრესი მადლობა ბატონო. მადლობა თქვენ პირიქით. კარგად იყავით. შენ და შენი ამხანაგები ვარ. იგი ჩვენ გამოვედით 12 ჯვრიდან, სადღაც 15 წუთი გავჩერდით. ჯამში სამი გაჩერება რო ერთად ავიღოთ. 12-ზე გამოვედით, ახლა არის, ესე იგი 2 საათი, საათი 45 წუთი. საათი 45 წუთთან ჯანქარ არ გვილია. არ გულია და შევდივარ ხმისტიაში. ასე რომ საათი 45 ხა, აჰა. მაქსიმუმ საათი 50. ეს ზაფხულში საათი 50-ით ზამთარში დაჭირება ადამოთ 2 და 10. ეს არის წარმოუდგენლად მოკლე დისტანცია. აქამდე ესე იგი წარმოუდგენა მესტიაზე რომ აი სადღაც გადასაკარგავში 8 საათი იყო რა თქმა უნდა. ესე იგი 8 საათი მანქანა უნდა ამოსულიყო და ეს 8 საათი ჩვენ ესე იგი ახალი შევამცირე. ავტობანით რამდენი მივა ფოთი ზუგდიდ, ფოთი არაკლით ზუგდიდ რამდენი ხანში ჩავა. ესე იგი რეალურად საათ ნახევარი და 2 საათ ნახევარი მაქსიმუმ.
ნუ 2 საათი ნახევარი იქნება ზუგდიდამდე, 3 ამბობთ, ხო? არა, 2 საათი ნახევარი. ხო და მე ზუგდიდიდან კიდევ უნდა დავამატოთ 2 საათი, ესე იგი თბილისი მესტია 4 საათი ნახევარის ისტორია. 4 საათი ნახევარი ეს არის იმას ცოტა მეტი, რაც აქ ცოტა ხნით ადრე იყო ხოლმე ჩემ ბავშვობაში ბაკურიანა. ესე იგი ის რომ სვანეთი არის სხვა პლანეტას დამთავრდეს. ეს არის ყველაზე უსაფრთხო ერთ-ერთი ადგილი საქართველოს, საერთოდ არაფერი არ ხდება და არის ძალიან ადვილად მისასვლელი. აი ეს გზა რო არ ნახოს ქართველი, ყველა თეორიულად ყველა მიცის რომ ეს არსებობს. გულზე ხელი დავიდოთ რამდენია ნამყოფი. ჩემი ნაცვლები თითქმის არ არის. გონიათ სადღაც შორს ეს მართლა შემიძლია თქვა რომ უფრო მეტი უცხოელი არის მესტიაში ვიდრე საქართველოსთან. აქ უნდა იყოს 30-40 აქ უნდა ამოდეოს 9 მილიონი ადამიანი.